გაეროს ბავშვთა ფონდის დახმარებით მიმდინარეობს მუშაობა ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასების მეთოდოლოგიის და 2000-ელს 191 ქვეყნის ლიდერი შეთანხმდა, რომ გაიუმჯობესებინა სამყარო. მას დაისახეს გაუმჯობესების გზები და ვადა 15 წლის განსაზღვრეს. ერთი წელია დარჩენილი 8 ძირითადი მიზნის შესრულებამდე და საქართველოს მთავრობამ წარმოადგინა ანგარიში, რომელიც ასახავს საქართველოს პროგრესს ამ მიზნების შესრულების კუთხით. 19 სექტემბერს 1000-ეულის განვითარების მიზნების განხორციელების მიმართულებით მიღებული პროგრესი და საომაულო გეგმები. ამ თემაზე იმჭირე სასტუმრო თბილისი მერიოთში გამართულ მრგვალმაგიდაზე მთავრობის და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა. მთავრობის მეთაურმა ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის წინაშე მდგარი გამოწვევების შესახებ ისაუბრა და როგორც განაცხადა ხელისუფლება, ცდილობს გამონახოს პრობლემების გადაჭრის ეფექტიანი გზები. მისივე თქმით, დაუშვებელია დღეს საქართველოში კვდებოდეს ადამიანი იმის გამო, რომ ხელი არ მიუწვდება ჯანდაცვაზე, იღუპებოდეს ჩვილი, რადგან მისი სრულფასოვანი კვება ვერ ხერხდება. წინსვლის საშუალება არ ეძლეოდეს ადამიანს მხოლოდ იმის გამო, რომ ის ქალია. ჩვენთვის დაუშვებელია, რომ დღეს საქართველოში კვდებოდეს ადამიანი იმის გამო, რომ ხელი არ მიუძდებო ჯანდაცვაზე. იღუპებოდეს ჩვილი, რადგან მისი სრულფასოვანი კვება ვერ ხერხდება. წინსვლის საშუალება არ ეძლევა ადამიანს მხოლოდ იმის გამო, რომ ის ქალია. და სწორედ ამიტომ ჩვენ გადავხედეთ 1000-ეულის განვითარების მიმართულებით მიღწეულ შედეგებს. რათა გაგვერკვია, რომელი მიმართულებით შეიძლება კიდევ უფრო მეტი შედეგის მიღწევა. თქვენს წინაშე წარმოდგენილი ანგარიში ძალიან მნიშვნელოვანი საბაზისო დოკუმენტია, რომელიც ასახავს საქართველოს პროგრესს სიღარების დაძლევის, განათლების სისტემის განვითარების, ასევე გენდერული თანასწორობის გაზრდის, დედათა ჯანმრთელობის გაუმჯობესების, ბავშვთა სიკვდილიანობის შემცირების, HIV ინფექციის და სხვა დაავადებათა ბრძოლის და ეკოლოგიური მდგრადობის უზრუნველყოფის მიმართულებებით. პრემიერმა მადლობა გადაუხადა სამინისტროებს გაეროს ადგილობრივ წარმომადგენლობას, მის სპეციალიზირებულ სააგენტოებს, სამთავრობოს სექტორს და ყველა იმ სტრუქტურას, ვინც წვლილი შეიტანა აღნიშნული ანგარიშის მომზადებაში. სხვა ფორმატი, რომელიც მოყვა ამ შეხვედრას, ეს იყო არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა, უფრო ვიწრო ჯგუფი, სადაც აღნიშნული სამინისტროები და პრემიერის აპარატის წარმომადგენლობა შეხვდა, დამატებით მოგვაწოდა ინფორმაცია იმ პროგრესზე, ცვლილებებზე, რა იგეგმება, და ჩვენ შესაძლებლობა ჰქონდა დაგვესვა კონკრეტული შეკითხვები ამ საკითხებთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ გადაწყდა, რომ ფორმატი არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და ჩვენ შეგვეძლება გარკვეული პრობლემური საკითხების წამოჭრა და დიალოგი მთავრობასთან. ჩვენ რა საკურველია, როგორც კონკრეტული რეკომენდაციები, ისე პრობლემური საკითხები დავსვით და ვფიქრობ, რომ ეს დიალოგი არის სასარგებლო როგორც მთავრობისთვის, ისე არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის. მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილის თქმით, საქართველო როგორც დემოკრატიული, პროგრესული და ჰუმანური ღირებულებების მატარებელი საერთაშორისო საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი, სრულად იზიარებს 1000-ეულის განვითარების მიზნებს. ეროს ეგიდით 2000 წელს განისაზღვრა მსოფლიოს გლობალური მიზნები და 2007 წელს იყო ბოლო ანგარიში საქართველო მიუერთდა, 2004 წელს შეიქმნა კომისია, საქართველო მიუერთდა ამ მიზნებს, 2007 წელს იყო ბოლო ანგარიში წარმოდგენილი, მას შემდეგ აღარ ყოფილა და პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა, პრემიერ-მინისტრის ინიციატივით მოხდა და მთავრობის ადმინისტრაციის კოორდინაციით, რომ ჩვენ საკმაოდ სერიოზული პროგრესი გვაქვს ბოლო 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით და გავაკეთეთ ერთგვარი ანგარიში 1000 წლების გამოწვევის მიზნების სრულების და გაეროს 79 სესია მოდის და დავამთხრეთ ამ დღეს, რომ წინასწარ გქონდეს ისე თქვა ეს ფორმატი თუ რა ტიპის პროგრესი გვაქვს ამ კუთხე. 2013 წლის 26 ივლისს ამერიკის შეერთებული შტატების 1000-ეულის გამოწვევის კორპორაციასა და საქართველოს მთავრობას შორის ხელი მოეწერა მეორე კომპაქტის ხელშეკრულებას, რომლის მიზანია საქართველოში ეკონომიკური ზრდის ხელშეწყობა. მეორე კომპაქტის მთლიანი ბიუჯეტი 150 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს.